მიტოვანი ადამიანის ძალიან საფორმერი საკუთარი თავის და საკუთარი შვილების წინაშე რომ იბრძოლოს საიმისად რომ თბილისში ბაღების პარკების გაწყვეტა განადგურება სამშენებლოების გაწევა შეწყდეს და საამისოდ საქართველოს კონკრეტული ფუნქცია და მოვალეობა და არაერთის გაშენებული მოთხოვნა დააჩქია ჩვენი მხრიდან მოიკური დასკვნა არის რომ ქართული ოსტების საქართველოს ფრაქცია სავარაუდოდ შეეკრა ნაციონალურ მოძრაობას უგულავას ჩვენი ჯანმრთელობის და სოფლის ხარჯზე სხვა ახსნა მე ვერ მომინახავს არნიშნულისთვის თბილისში მწვანე საფარის გაჩეხვასთან დაკავშირებით გამოცხადდეს მორატორიუმი ეს არის ჩვენი მოთხოვნა იმიტომ რომ დღეს უკვე საბალავო მდგომარეობაშია ქალაქი დაბინძურებულია ჰაერი რასაც ხელს უწყობს ის რომ ხეების უმეტესობა გაჩეხილია ბაღპარკები გაჩეხილია და მიმდინარეობს ამ ბაღპარკების დღესაც ჭრა და ჩეხვა ყოველი გადაწყვეტილება, რომელსაც იღებს ეს საგრიბულო იქნება თუ მერია, არის ჩვენ წინააღმდეგ მიმართული უარყოფა, გვერდისგან აბოზები კონსტიტუციაში გარანტირებული და ასე შემდეგ, არის ცოცხლის უფლებები. ყოველი სპანიელი რომ ამ ქალაქში ცხოვრება შეიძლება და იმოქი არ დაავადდეს, ჩვენ შევდეთ ქვეყანაში. ჩვენ ყოველთვის საქართველოს არის აბსოლუტურად ლეგიტიმური სამართლიანი კანონიერი ჩვენ არავის მიჩნევს გასაოცრებას არის ხო ჩვენ ვიცხო სათავის მოგვიდე სათავის მოგვიდე